რუსეთთან ურთიერთობა ძალიან მალე დარეგულირდება. ასეთი განცხადება საქართველოს პრეზიდენტმა სტამბოლში შავი ზღვის ეკონომიკური თანამშრომლობის სამიზნედ დააკეთა. მიხეილ სააკაშვილმა რუსეთზე აქცენტი რეგიონულ ურთიერთობებზე საუბრისას დააკეთა და აღნიშნა, რომ საქართველოს რუსეთის გარდა ყველა მეზობელთან კარგი ურთიერთობა აქვს, თუმცა იქვე დაამატა, რომ სიტუაცია იმაზე გაცილებით სწრაფად დარეგულირდება, ვიდრე ვინმე წარმოუდგენია. სააკაშვილი რუსული ჯარის გაყვანასაც უმოკლეს ვადაში პროგნოზირებს. ჩვენ ყველა ქვეყანასთან არაჩვეულებრივი ურთიერთობები გვაქვს ერთი გამონაკლისის გარდა. თუმცა რუსეთთან მიმართებაშიც შეგახსენებთ, რომ მხარი დაუჭირეთ მის გაწევრიანებას მსოფლიო სავაჭრო ორგანიზაციაში. სამხრივად დავაწესეთ უვიზო მიმოსვლა რუსეთის მოქალაქეებთან. ეს საქართველოს მხრიდან რუსეთის მოქალაქეებისთვის მნიშვნელოვანი გზავნილი იყო. საქართველო არ არის მტრული ქვეყანა. ასევე მნიშვნელოვანია ის ფაქტი, რომ საქართველო რუსეთში ელექტროენერგიის ექსპორტს ახდენს და როდესაც რუსეთი გაიყვანს თავის სამხედრო ძალებს საქართველოს ტერიტორიებიდან, რაც აუცილებლად მოხდება, მაშინ ჩვენს ქვეყნებს შორის ურთიერთობა ძალიან მალე დარეგულირდება. გონია, რომ ეს იმაზე გაცილებით სწრაფად მოხდება, ვიდრე ვინმე წარმოუდგენია.